დღეს. მინდა რომ ხელით მოგიქნიო ხა დაგარტყა ხელი მაგრამ დამალ გაიყვანე ეს ახლა ზეულები გაიყვანე. დამშვიდე, ზურა, ზურა, დამშვიდე ემოციებში. გინდა რომ შემეშინდეს ეხლა შენი რიტმი რა გინდა? აბა რატო წამომიხდი და ესე ხელს რატო მიღ? დიაზას მაღუნტი გაუმაზრებს და ეხმარება არანაირი ამათი ძმაკაცი არ არის. ადამიანთან შეკრული ერთი მონაწილეა, ბიჭო, ერთი ისინი ორი არიან. მონაწილეა. ხო? ხო, მერე ესენი და პლუს დიასა ზევიდან? დიასა რა ესენი პროექტში აბა სად არის? ჭორიკანა ხარ, მე გეუბნები ეხა რომ ჭორიკანა ხარ. შენ ჩაჩი რა ხდება? შენ ჩაჩი რა ხდება? მე აქ ვარ 24-7-ზე არ შენ ჩაჩი რა ხდება? ტირის ადმინი. ტიპის ადმინი როგორ ტირის იყოს შეხედები. ტელეფონი და გააგზავნეთ მესიჯები. პროექტში რო გახვიდეთ ბოლომდე ყველაფერს კადრობთ. დილო მშვიდობისა გურამ. ტასო და ჯავახა აკეთებს ეხლა დილას ამას ყველაზე ხარ. მე და ზურა მივხედავთ აქაურობას, ლორენცო იქაურობა მიხედე შენ ზურად. იქ რაღაც ბიჩოკები და იმეს მიხედე, რა მოსახვევი თუ იქნება ყველაზე ხარ, მოპარიატკე და ეგ რა. ლუგა რა აქცეს ლუგა? რთული სკამი აქვთ აუთსაიდერების ასარჩევი და ნერვიულობა. ბიჭო ხო, ჩვენ ვთვლით რომ ვიგებთ ძმა, რა ვიცი. არა, ნახე, არა, ჩვენი სუბიექტური აზრი ეგ, მაგრამ ასე ვთვლით. დილას გამოვდივარ სასაუზმოდ, მაგრამ რა თქმა უნდა ჰაუსში მშვიდი დილა ხო არ გიღირსება და ისევ ქუთაისელებმა და ლორენცომ დაიწყეს კამათი. გუგა და ზურა იღვიძებს სტრატეგიულად. დილიდანვე სტრატეგიულად იღვიძებენ. მოდი აქ ბიჭო. კაცურად და გელაპარაკებოდით, მაგრამ არ იცი არც უნდა გინდა. კაცურად ლაპარაკი რომელი არის გუგა? შენ რო არ იცი? მე რო არ ვიცი? აა. ანუ ადამიანი იძახის ჩვენზე, რომ ვართ აფერისტები ვართ, სტრატეგიული მოთამაშეები ვართ, გაუნათლებლები, უზრდელები. გვაყენებს ძალიან ძალიან ბევრ შეურაცხყოფას. ამ ყველაფერზე ბუნებრივია, რომ ჩვენც რეაქცია გვექნება. რა ვაგებხანება? ერთი ადგილი, ლორენცო. რაო, რაო, ვერ გავიგე. რაო, რაო და გეიგონე, მერე მე ის ანუ ვერ გავიგე, თქვი თუ ამბობ, მეორედ, ანუ გაიმეორე კიდე. გავაგებხანება ერთი ადგილი თქვა. რავა მეფხანება ერთი ადგილი? აი ეს არის კიდე შეურაცხყოფა. მაგიტო გეუბნები. ეს ხალხი არსად გამოსაჩენი არ არის. იჩალიჩებ ძალით რა და ეს ხალხი გეუბნებით არსად კაროჩე მართლა ძალით გამოსაჩენი არ არის. იჩალიჩებ ლორენცო და გააგრძელებ მაქანა კვერცხის შეც. მე ვაპირებდი რომ ჯორჯ ორუელის ფერმა თქვენთვის გადმომეცა ეს გენიალური წიგნი, რომ სოციალური ჯუნგლები რას ნიშნავს ეს ყველაფერი გაგეგოთ, მაგრამ ამ ლაივის მერე გავიაზრე რომ თქვენ წიგნს როდესაც წაიკითხავთ აზრს ვერ გამოიტანთ. ჭორბიურო რა ხდება? მოკლედ ნახე რა ვინ არის ხდება. ჭორბიურო, აბა? მე დავაფიქსირე ქუთაისელებს ის აზრი, რომ თქვენც იწვევთ მეთქი ლორენცოს და არა მხოლოდ ლორენცო. პირველი, საიდან დაიწყო ამ თემაზე საუბარი, რომ ლორენცო არის ინიციატორი ყოველთვის შხუბის? მე მეორე რა არის თქვი აბა? პირველზე ხო ამომწურავი პასუხი გამოცი, ქვა გახეთქე ისეთი არგუმენტი და აუ ხო რა, მაგრამ ქვა გახეთქე ისეთი არგუმენტი და ეხლა ვაიმე ნიკა რა მაგრა თქვი ჰა ჰა ჰა. შენი აზრით საქართველოს მოსახლეობა შენ იუმორს არ კაცობას ვერ იგებ აქედან დავიწყე. შეურაცხყოფას რატომ არ შეურაცხყოფა კი არა, ფაქტის კონსტატაცია. შენ ფაქტის კონსტატაცია ამ სახლში გავაჟღერე რამოდენიმეჯერ და ზურამ აიტაცა, იმიტომ რომ მეტია ვერაფერი არ ქონდა აქამდე გაგვანე. მეტი ვერაფერი არ ეხა რო უთხრა, ეხა რო უთხრა. გრამატიკაში მეცადე. ეხა რო უთხრა დეფინიცია მითხარი რა არის ფაქტის კონსტატაციის მეთქი დაველოდოთ. დეფინიცია მითხარი რა არის ფაქტის კონსტატაცია. ვერ გეუბნები მაგას. ანუ მითხარი. ვერ გეუბნები. სიტყვას რატო ხმარობ მაშინ რაც არ იცი? ვერ გეუბნები. სიტყვას რატო ვერ არ შემია ვერ გეუბნები. შენ სიტყვებს ვიმეორებ. ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმ ფაქტს, რომ როგორი გაუნათლებლები არიან ბატონი ზურიკო და ბატონი გუგა. აი კიდევ ერთხელ. აი ბატონის რო დაიწყე საუბარი კაი ბიჭი. აზე ხარ შენ რო გეღადავები მოხვდები? აზე ხარ ამხელა ეგო აქვთ ბატონით რო დაიწყე შენ რო გეღადავები? პირდაპირ პროექტის გამარჯვებულებს რომ მოგმართოთ ესე, ჰაუსის გამარჯვებულებო. შეგიძლია. ჰაუსის გამარჯვებულებო. თქვენთან მაქვს ძალიან მარტივი კითხვა. რა შეშინებულია? შენ გვიწევ, გვიწევ. რატო გონია რომ გიწევ? რაში გჭირდება შენი გამოწვევა? რაში გჭირდება ჩემი გამოწვევა და რო ფერთხო და დისკვალიფიკაციით გამიშვა აქედან. აი მაგას. ფერთხო, ანუ მაგაზე ჯვარი გწერია მე რომ ფერთხო მართლა, იმიტომ რომ აქედან რო გახვალ მართლა მწერია ჯვარი. მაგის მერე მართლა ჯვარი გწერია. მართლა მწერია ჯვარი. შენ მე მუქრები, მე მუქრები? არა, მუქარა არა. მუქარა არ არის. მე მუქრები? რატო გონია რომ გემუქრები? აბა რა საქმე? ჯვარი გწერია. აბა რას მართლა ჯვარი გწერია შენ გაჭირებულო მე რო ხელი დაგარტყა შენ. აჰა, ანუ შენ მე მემუქრებ. მე გითხარი. მე მაგას არ გავაკეთებ არა მაგი გინდა შენ. ჩემზე ხელის დარტყმა, ჩემზე ხელის დარტყმა რომ მონაწილეს ხელი დაარტყა ეს ყველაფერი საზოგადოებაში. მაგი გინდა შენ ბიჭო. რაც უფრო ერთი და იგივე, რაც უფრო გინდა შენ, მაგრამ აქედან დისკვალიფიკაციით ვერ გამიშვებ მე. რაც უფრო ბევრჯერ მე შენ ხელს არ დაგარტყა. რაც უფრო მე შენ ასე მოგეფერები, ასე თავზე ხელს გადაგისმე. მე შენ მილიარდჯერ გითხარი. ჩაგიჯერ. კალთას ჩაგიჯერ და ლექს მოგაყოლებ. აი ეს არის ამათი განათლების დონე, კალთაში თავზე ხელს გადამისმენს, კალთაში კი და ლექს მოგაყოლე. ხო და გეუნები უსაქციელო კაცი ხარ, რომელიც სიტყვებს ჰაერზე ისვი, ვერ აკონტროლებ. გაკოცეთ შუბლზე ორივეს. შუბლზე ხო, კაი, კიდე სად მაკოცე? აი რატო გადმოდიხარ შეურაცხყოფაზე? შენ შუბლზე რატო უნდა მაკოცე? შენ რატო იძახი? შენ ვინ ხარ? შენ ვინ ხარ ეგეთ რაღაცას რო მე შენ გეკითხები ვინ ხარ შენ? მონაწილე ვარ. და შუბლზე რატო უნდა მაკოცე? მე ვინ მოგცა მაგის უფლება? მოკლედ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის რომ გამოგიწვიონ. ხელი არ ვიცი, ხელით შეეხო, სპეციალურად. მაგის შენ გინდა რომ ჩვენ შეგეხოთ, შენ ხელით რომ სპეციალურად. მე ეხლა რასაც იძახი. გეშინია. ამ ადამიანს უნდა რომ ჩვენ ხელით შევეხოთ და დისკვალიფიკაციით გაგვიშვას აქედან. ლაპარაკს არ გაცდიან, იმიტომ რომ რა სისულელეებს ლაპარაკობ? სისულელეებს. აბა მე რა თმინდა რომ შენ ხელი დამარტყა. ეხლა რა თქვი? ხელი რა. რამოდენიმე წამის უკან რა. ის რომ შენ გინდა რომ მე დაგარტყა ხელი. კი. კალთაში შენ იძახი ხელს გადაგისმენ. ხო და ლექს მოგაყოლებ. უამრავჯერ გავაფრთხილე. ლექს მოგაყოლებ, ლექს. ხელები აკონტროლეთ, იმიტომ რომ ხელით ნუ მეხები. ხო. ხელით შეხება მაგი არაა ნიკა. ეს ასე შემდეგ, ეს ბიჭო შუბლზე გაკოცება მიძახი და წადი დაიძინე. აი ესეთი ლექსიკა აქვს ამ ადამიანებს. თუ შეგეხ ეს ორი ადამიანი არის. მერე საუბრის თავი ეს ორი ადამიანი. გაიგე? ან ხელით რომ მემუქრები? არ შეგეხები. ან ხელით თუ შემეხები საუბრის თავი არ მექნება? არ შეგეხები. ესე იგი მემუქრები. შენ არა ბიჭო არ შეგეხები. მემუქრები. ხელით რომ მემუქრები შენ ჩვენ რაზე იცი? რომ აქო რაღაცა რო ქრა და რო გამოხვალთო გარეთ. არ იქ წერია. ხო რა სიზა ელი რა უნდა ქნა. ქუთაისელებსა და ლორენცოს შორის ვინ იწყებს კონფლიქტს? ნახე ის თუ რაღაცას გეტყვის, შენ შეგიძლია რომ ამ ყველაფერს თავი არ არიდო ძმა. მაგრამ შენ არიდებდი მაგას თავს? მე მომენტში ვარიდებდი, მაგრამ როცა უკვე ზღვარს გადადიოდა, მაგ მომენტში მერე ზღვარს არ გადადი შენი აზრით? ზღვარს გადადიხარ ორივე ძმა, მაგ შემთხვევაში არ გადადი. არა კაცი ხარ რომ ეუბნები, ეგ შენი ზღვარს არ გადავა მომენტში. პროვოკატორი არის მომენტში და ჭიანჭველას პირველად აქცევს, გაიგე? შენ რეპლიკა მომენტებში. მაგრამ კი, მომენტებში მაგარი პროვოკატორი ხარ, მაგრამ ნახე. თუ ამ სახლში სიმართლეს ილაპარაკებ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ხარ პროვოკატორი. შენი აზრი აი ეს არის სახლში სამართლიანობა და ეს არის სახლში სიმართლე. მე ვიწყებ. ზურა და გუგა არა თუ ჩემთან ვეღარ აკონტროლებენ ემოციებს, ჯავახასთანაც ვეღარ აკონტროლებენ ემოციებს. კამერებთან უკაცობ ზურიკო, კამერების გარეთ როგორი ხარ ეგ მთავარი. ამ კაცს ეხუმრებით ხოლმე, მაშინ ესე დავიწყებ. მომენტებში ეხუმრები ამ კაცს. შეკითხვა თუ ქართველო, ქართველო, შენ გელაპარაკები. გაყენებენ? ეს არის პროვოკაცია. პროვოკაცია რა არის? პროვოკაცია რა არის და რაზე გააგე? ჩორტი ჩა. ჩორტი ჩა. რა არის ჩორტი ჩორტი ჩა. რაღაცა უშნო რეპლიკა ისროლე იქ. რა ვისროლე? უშნო რეპლიკა. და ასე და ასე ადგებიან და გაუნათლებელი არიან კი, და გაუნათლებლები ვინ მოგცა შენ მაგის უფლება? არცად გამოსვლა შენი გაუნათლებელი. ხო, მაგას იცი შენი გულშემატკივრე პროვინციელები და ორღობეები არიანო და შენი საქციელები არის აგერ დამელოდი. მომისმინე ერთი წამი. აი აფერისტი. შენ დამელოდი აგერ. მოდი აქ. შენ რატო იტყუები? აფერისტი. აფერისტია ბიჭო. აფერისტი არა კი მე. ანუ იტყუება კიდე. დილა, ზურა და გუგა იღვიძებენ. ხო, არ სიამოვნებს, არ ხელს ხო არ დავარტყა მამას ბიჭო, ხელს ხო ამას ხელი არ უნდა დავარტყა ბიჭო. ხო და ნუ ეუბნები. მოიმშვიდე, აი ეს ეგ წადი ბიჭო, გარეთ დაიმშვიდე. წადი ბიჭო, ნერვები წადი გარეთ. გაჭრილი. წადი თუ აქ ხელს მიტყუე. ბოლო ორი კვირის განმავლობაში ზურა და გუგა იმდენად აგრესიულები არიან, რომ პიროვნულ შეურაცხყოფებს უკვე ვეღარ მალავენ, ეგრევე კამერების წინ გეუბნებიან, სახეში არ გარტყავ. შენ ცდილობ რომ წყობრიდან გამოგვიყვანო და ხელით შეგეხოთ. ანუ მე რამდენჯერ უნდა ვთქვა, ხელით არ შეგეხებით შენ. ამავე გაიყვანე ეს ახლა აგერ. გეუბნები, გაიყვანე. რო დღეში ხარ? რა დღეში ვარ? რა დღეში ხარ? რა კონტროლე ემოციები, რა დღეში ხარ ბიჭო? შენ კაცი გონები შენ თავი. ვის ეუბნები? შენ კაცი გონები. აფერისტი ხარ. არა კაცი ხარ ბიჭო შენ. მოიცა ერთი სპეციალურად. ხელი უნდა ეგ მაგის შენ გინდა. ეგ გინდა. შენ გინდა. მემუქრები ბიჭო. მემუქრები კი არა. აი ეს არის ამათი საქციელი ბიჭო, აი ეს არის. ერთი თვე მიდიოდა გეგმა იმაზე რომ ხელი ამეწია, ეხლაც იგივეს აკეთებენ. აქ ტკუცავ, დაგარტყავ, გიწვევენ რა რომ ხელით შეეხო რა. მაგარი სხვადასხვა რაღაც მითხარი. შეცვლილი ხარ ძმა ბიჭო, იმიტომ მეუბნები რომ ხაზს არ გიჭერ ეხლა. არა ძმა, არა რა კი, მე რაში არ მინდა შენ მხარეს დაჭერა. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ეს ადამიანები, რომლებიც ჭორიკანას მეძახიან, შევიდნენ ცალკე იქით ოთახში, მოსაწევ ოთახში და ჩემზე დაიწყეს ლაპარაკი. კაცი არ არის. ცრუ ინფორმაციას. ხო და ცრუ ინფორმაციას ავრცელებდი, თან მე იქ არ ვიყავი. ჭამე ბიჭო, მაგი თუ არა მაგ ჩანგა წავა. თუ არა რა, გუგა, თუ არა რა. აფერისტი კი არა ხო იცი? რა, თუ არა რა. რა და ეგ რა ქვია? რა, თუ არა რა. გეკითხები თუ არა რა. იმიტომ რომ იტყუები, მათ ხო არა ხარ, რატო შეხვედი იქ და ტყუილები რატო დაიწყე? ბიჭო, წადი და რატო დაიწყე ტყუილები? ტყუილები რატო დაიწყე? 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 ტყუილების ლაპარაკი. ბიჭო, ხელით უმეხები შენ რამდენჯერ გითხრა? ტყუილების ლაპარაკი რატო დაიწყე? ხმას დაუწიე? შენ არ იყავი წეღან აგარ ტყაო? შენ არ იყავი დაცვამ რო გაგიყვანა? იმიტომ რომ ვეღარ აკონტროლებ დაცვას ამოდებული ყავხარ იღლიაში და ასე გიპარტყუნებენ. ვინ მიპარტყუნება? ასე აბა და კიდე კიდე აფერისტობას იმაში, კიდე დაცვა მიპარტყუნებ, ან დაცვა მირყავს? დაცვა მირყავს? დაცვა გიპარტყუნებს. ხო, გაყავ. შენ რატო ხარ ბიჭო ეგეთი აფერისტი, ჰა? ხო, ახლა მიპარტყუნებენ, ხო? ხო, გაყავხარ, გიპარტყუნებენ, ხო, გაყავხარ. მას ერთი სიტყვები ერთმანეთს არ უნდა დაუძახოთ რა. ნახე? მე იცი რა ვუთხარი ლორენცოს, შენ პროვოკატორი რატო ხარ თქო იცი? ბიჭებს არ გუსწორდება. შენ ერთ გაჩერდი ერთ წუთი. ბიჭებს არ ერთ დაჯექი აგერ, მოდი ერთ წუთი დაჯექი. შენ რაღაც სიტყვას რომ მარიგებ, ერთი წუთი, შენ სიტყვას რომ მარიგებ, მე მაგნარი სიტყვები ერთმანეთს არ უნდა ელაპარაკო. შენ რა სიტყვები გვაქვს ნალაპარაკო? მაცადე ორი წუთი ერთი. შენ გეუბნები, შენ გეუბნები. ლაპარაკსო დავასრულებ, შემდეგ ჭკუას რატომ მარიგებ, ბიჭო? შენ მე ჭკუას რომ მარიგებ, მისთვის რა სიტყვები გაქვს ნაძახები? ყველაფერი იყო მიზეზიდან გამომდინარე. მერე ეს უმიზეზო თქვი? ეს უმიზეზო შეურაცხყოფა რაც ეს უმიზეზო ანუ შენ რომ მე ჭკუას მარიგებ უმიზეზო ლორენცოს მაგას მეუბნები რომ ანუ კიდე შეკითხვას იცი ორი ხო, იმიტომ რომ მიზეზი ქონდა ხო და ხო გაინტერესებს კაცო ლორენცო ჩემზე რომ გამოიწვია ლორენცო ჩემზე რომ გამოიწია ძმა და რომ მითხრა კბილებს დაგამტვრეო მე მქონდა რეაქცია გაიგე? მანამდე არ იყო გაიგე? მე მქონდა რეაქცია მაგ შემთხვევაში გაიგე? მე მქონდა შვიდა დამშვიდი ზურა დამშვიდი ემოციებში ხარ ეხლა დაჯექი დაჯექი ძმა დაჯექი მან მე ეხლა მომისმინე რა უნდა ხო აბა მაშინ რაც წამომიხტია. კი არ წამოგიხტი მოვედი მოვედი მაგამდე. მოხვედი და ესე მირტყავ ბიჭო. არა მან ხელი დავდევი. გინდა რომ შემეშინდეს ეხლა შენი თუ რა გინდა? აბა რატო წამომიხტი და ესე ხელს რატო მირტყავ? მე არ მინდა რომ აქ ზოგადად ვინმე აგერ რო ზიხარ და მელაპარაკებ ესე არ მესმის შენი აზრით შენი? გუშინ თქვი მე გავიმარჯვეო. მე გავიმარჯვე ეს ემოციის ფონზე ვთქვიო, ისე არ ვიტყოდიო ხო თქვი. აქაც ეხლა წამომიხტი ბიჭო და ესე ხელს მირტყავ ძმა. მე შენგან ეგეთი რაღაც, შენგან კი არც ერთი ადამიანისგან არ დამიმსახურებია ეგეთი საქციელი, გაიგე? რადგან თქვენ მხარი არ დაგიჭირეთ ამ შემთხვევაში, არ უნდა მითხრათ ის სიტყვები, რომ შენ ხარ შეცვლილი, შენ ხარ დაბოღმილი და ასე შემდეგ. მე არ ვთვლი ჩემს თავს დამნაშავედ რომ ვთქვი გულშემატკივრების წინაშე, რომ ჰაუსის გამარჯვებულია ქუთაისი. არ ვთვლი ამაში თავს. ემოციური დამნაშავედ არ ვთვლი თავს. ემოციური ფონი ხო გქონდა და მაგიტო თქვი, მაგრამ ისე არ იტყოდი მაგ სიტყვებს. ბიჭო, ჰაუსში არ დამიფიქსირე. ჰაუსში არ ვიტყოდი. ჰაუსში არ ვიტყოდი. ეგეთი ხარ? ეგეთი როგორ? ეგეთი ხარ? ჰაუსში არ იტყოდი და გარეთ ამბობ. ანუ ეგრე ფიქრობ. კი. ანუ ეგეთი ამპარტავანი ხარ. მე ბიჭო, გითხარი არ გამაწყვეტიო. შენ გაქვს ეხა იმის უფლება, შენ გულშემატკივართან გამოხვიდე. და მე სხვა ადამიანისა მონაწილე არის ამ ჰაუსის. მე ხო მელაპარაკებ. და მაინტერესებს შენი აზრი. შენ გაქვს იმის უფლება ეხა რომ გამოხვიდე და მე ჩემ გულშემატკივრებთან ვთქვა, რომ მე ჩემო ძვირფასო მეგობრებო ერთი თვით ადრე ჰაუსის გამარჯვებული ვარ. იცი რა არის, აი უფლება შეიძლება გქონდეს, მაგრამ ჯერ შენ თავს არ უნდა აკადრო ეგეთი რაღაც და მერე სხვა მონაწილეებს, იმიტომ რომ ტასო, ანუ მონაწილეები რა შუაში ხარ? ბიჭო, როგორ არა, ანუ ჩვენ რა შუაში ვარ? ანუ ტიპი ვერ იგებს მონაწილეები ჩვენ რა შუაში ვართ? თქვენ შეგიძლიათ ხალხი წერდა, ხალხი წერდა, ხალხი წერდა, ბიჭო, ა ტიპი რას ლაპარაკობს აზე, მოდი. იმიტომ რომ თქვენ აქ ხართ ეხლა. მეც შემიძლია გამოვაცხადო ჩემ გულშემატკივრებთან და გავახარო ჩემი ბავშვები, რომ მე ვარ გამარჯვებული ჰაუსის პირველი სეზონის, მაგრამ ამას მე არც ჩემ თავს არ ვაკადრებ და არც სხვა დანარჩენ მონაწილეებს ჰაუსში. ამიტომ ქუთაისელებო ცოტათი დაუფიქრდით და აწონ-დაწონეთ რა სიტყვით და რა რეაქცია შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს ჩვენი მხრიდან. ხალხმა მომწერა, ტიპი რეებს ლაპარაკობსო, ვიდეოები ჩამიყარეს. სად მოგწერა ხალხმა? ტელეფონები არ შემოსულა და სად მოგწერა? მე გარეთ რო ვიყავი, ზურა, გარეთ ვიყავი მე სიცხეები რომ მქონდა. ქუთაისელი მათი ძველი გულშემატკივრები მწერენ მე, ლორენცო მცხვენია, გულწრფელად მცხვენია, რომ ეს ადამიანები არიან ქუთაისის სახელით აქ წარმოდგენილები. ეგ არის ტყუილი რა, პროვოკაცია არის ჩვეულებრივი, ეგ იგონებს ეგეთ რაღაცებს. ჭირდება და მაგიტო აკეთებს ეგეთ რაღაცებს, თორე ტყუილია. დიასა აგივარდა თავში? რატო ახსენებ? იმიტომ რომ დიასა გყავთ ავარდნილი თავში, ძმაო. აუთსაიდერების კამზე ქუთაისელები დაჯდებიან ამ კვირას და ვნახოთ ვის მეიჯენენ გვერდზე. კაი, კაი? აჰა, ოპა, ოპა! ბიჭო, შენი პირი თქვი რომ შენი გეგმა არ იყო ვინც არ მჯდარა აუთსაიდერებზე ის უნდა დაჯდეს. შენი გეგმა არ იყო. შენ ხო თქვი ეს გუშინ. შენი გეგმა არ შენ ხო თქვი ეს გუშინ. კი ხო შენი გეგმა არ იყო. შენ ერთი კვირის მუზები ქუთაისი ჯავახა. ერთი კვირის ქუთაისი მუზები ჯავახა. კი. შენ გინდა რომ ეს სამი მონაწილე დაჯდეს. ხო არ ვიჯდებით, გენაცვალე მე და აბა, გენაცვალე, სულ მე ყოველ უმიზეზოდ რომ მსვავთ. რა უთხარი ამას, სკამზე მომიჯექიო თუ პარასკევს მომიჯექიო? რაო? სკამზე მომიჯექიო თუ პარასკევს მომიჯექიო? მე ლორენცოს უთხარი სიტყვა სიტყვით ესე, რომ ეხლა შენ ისე იქცევი და ჩვენც ისე ვიქცევით, რომ ჩვენ აუცილებლად დავჯდებით ერთად სკამზე თურმე. დიასაც გეგმა არის რომ ამ კვირას აუთსაიდერის სკამზე დაჯდნენ, იმიტომ რომ ამდენი ხანი არ მჯდარან, ხალხში ეს ყველაფერი პროტესტს იწვევს, იმიტომ რომ ბევრი კონფლიქტური სიტუაციები ქონდათ ამათანს. ლორენცო იძახის, რომ ჩვენ გვეხმარება მესამე პირი იმაში, რომ აი აქ რაც ხდება, რა მოვლენებიცაა, როგორ უნდა ვიმოქმედოთ. წითელი დროშა ამათ არ მიუღია. თუ არ დავჯდები ვაფშე, მაგი უფრო არა ხო ჯობია ჩემთვის. ოპა, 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 რა კარგია, კარგი ხარ. რა კარგი ხარ, ბიჭო, რას ლაპარაკობ ვაფშე? რა კარგები არიან. ან ვის უნდა ნორმალურ ადამიანს ვის უნდა რომ აუთსაიდერის სკამზე იჯდეს? ოპა, ოპა, გამართლებები უფრო მაგარია, მომწონს რა მაგრები ხარ. დიახ, შეცვალე გეგმა, იმიტომ რომ ესენი რასაც ეუბნები, ხო ეგრევე ფქვავენ ხოლმე და stay cool. აი, კაი ძმა, კაი, აგერ ყველაფერი იქნება წესრიგში. წამოქვთ ხო, წამო. მოვწიოთ იქით თან წამოთ. ხედავ რაში ყოფილა, ჩემთან ერთად ვერ ელაპარაკებიან, იმიტომ რომ მე ფაქტებს და არგუმენტებს რო გიდე პასუხები. გარეცხე მაგ ჭურჭელი და გაჩერდი მაგ აი აი shut up bro. სადაა ლორენცო? ლორენცო! ნო. მოდი რა, ორი მოდი ერთ წუთი რა. რაღაცა მინდა რომ განახო. ჩამოტვირთე? მოდი რა, ორი წუთი. მოდით, მოდით, ბიჭო. ბიჭო, ნახე ჩვენი გულშემატკივრები მიგდებენ ამნაირ რაღაცას და შენ ჩაჩირე ხდება ძმა, ნახე. რა ხდება შენ ჩაჩირე? ჩვენი გულშემატკივრები გვიგზავნიან სკრინს ლორენცოს საგულშემატკივრო საადმინო ჩათიდან, სადაც იწერებიან, რომ ბიჭებს ხელი დაარტყმევინე, დისკვალიფიკაციით უნდა გაუშვათ, თორე სხვანაირად მოგების შანსი არა გვაქვსო. წერია, ხმამაღლა წაიკითხე. ფეიკები ხო არა არიან ეგენი? ამა რა ხდება? არ ინერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება. ვერ გაიმარჯვებენ ეგენი. ბევრ რამეს დაკარგავენ მაგ ვიდეოთი. როგორც ბონდო და დიასა იყვნენ ძმაკაცები, ისე იქნებიან ეგენიც. დისკვალიფიკაციით უნდა მოვიცილოთ როგორმე, თორე მაგარი უსამართლობა იქნება. კაი, ეხა შდება ლოგიკური კითხვა. ერთი წუთი, კაი, აქ შეიძლება ვიღაცები არიან ისინი გაწევრიანებული. ორი წუთი ვერ გავიგე, ეს არის ლორენცოს ჩატი ჩატი სადაც ამბობენ რომ ბიჭებიო, ბიჭებიო, ჩვენმა გულშემატკივრებმა ჩაგვიგდეს. ოპა, ესე იგი, ქუთაისის გულშემატკივრები, მადლობა, შემოსულები არიან ჩვენთან. დისკვალიფიკაციით ცდილობს ეს რომ აი შენი რეალური სახე, ანუ შენ გინდა ყველაზე შენ გინდა რომ ჩვენ დისკვალიფიკაციის გულშემატკივრებმა ჩამიგდეს მუღელან ლორენცოს გულშემატკივრები არის და ლორენცოს ამნაირ რაღაცებს. ფეიკები არიან შემოსულები, მოიცა, ამათი ფეიკები არიან შემოსულები. ეს არის ფეიკი. ბიჭო, 1000 რამე შეიძლება დაწერონ, მაგრამ 1000 რამე შეიძლება დაწერონ. რომ ხელი დაგარტყა ანუ თათია ესე იგი თქვენი გულშემატკივარი. შემდეგ თათია არის ამათი გულშემატკივარი, რომელიც შემოპარული არის. ანუ რო წერს 1000 რაღაცა ეს. მერე რო წერს მე რა. თათია შენი მე რო წერს. შეხედე, ჩემი რა ფერდობრივი გზა. თუ ჩემი რა ფერდობრივი ჩემი გულშემატკივარი. ეგ გინდა ბიჭო ხელი ხელი რომ დაგარტყა მაგი. ჩატში შემოგზავნილი ხარ თათია. მოიცა ერთი წუთი. მაგი გინდა რომ ხელი დაგარტყა. ამ ადამიანის რეალური სახე ეს არის და შენი არის მაგი ბიჭო. თათია ხელი დაგარტყა. კაი, თათია ამას მეგობრებში არ აყავთ. გინდა მოდი ეხა გავშალოთ. კაი, ვინ არის თათია? კაი, გაშალე, კაი, კაი. თათია. თათია მეგობრებში ყავთ. თათია შენ თათია არის კარგი. გინდოდათ ეგრე? თათია ყავთ ამათ მეგობრებში. გინდა რომ ხელი თათია ყავთ ამათ მეგობრებში. დაგარტყათ, ხო? თათია შემოგზავნილია. გინდა ხელი რომ დაგარტყა. თათია შემოგზავნილი არის. ვაიმე როგორ ეგ მაგი შენი ჩემი თქვენი ჩემი დაგილუზა. თათია არის. შენი ნამდვილი რეალური სახე ეხლა ხალხმა თათია არის შენ ჩატში აგერ და წერს ამნაირ თქვენ ჩემ ჩატთან წვდომა საიდანა გაქვთ? მოდი რა კამერას ხო და ეგ გინდა რომ მოკლედ. ხელი დაგარტყა გინდა ძმაო? დააკვირდით ლორენცო როგორი შეშინებულია, ტუჩები დაულურჯდა, მისი რეალური სახე უკვე ნამდვილად გამოჩნდა. ეს ადამიანი ყველა პრობკას რო ერგება, უკვე დარწმუნდით ჩვენო ძვირფასო მეგობრებო. ყოჩა. შენ ხარ თათია არის შემოგზავნილი ლორენცოს გულშემატკივრებში, იმ ადამიანთა რომელიც ამათ ულაიქებს ყველაფერს. აბა მანახეთ. რომელიც ამათ ულაიქებს ყველაფერს. რომელიც ჩემი გულშემატკივარი ეგეთ რაღაცას არ დაწერს. მანახე. ჩემი გულშემატკივარი ეგეთ რაღაცას არ დაწერს. ამას რატომ ეხო? ლორენცოს ნამდვილი სახე! ერთადერთ რაღაც ლორენცოს ჩატში ამათ რა ესაქმება? ამოიჭირეო ერთი წუთი. ესე იგი ლორენცოს ჩატში შემოიპარნენ, ეხლავე გაჩვენებთ ხო ხელიო თქვენი და მეგობარია. დისკვალიფიკაციით წავიდნენ პროექტიდან. არა, ხო წაიკითხე, ანუ ლორენცოს გეგმა არის ეს რომ ხელი დავარტყათ და წავიდეთ ესე. ლორენცო სხვა გეგმა ბიჭო, სხვა გეგმა. მე დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ ზურას და გუგას სხვა მონაწილეების ჩათებშიც ხელი მიუწვდება, რას ლაპარაკობენ, როგორ ლაპარაკობენ, ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის მათი სტრატეგიული გეგმა. მოიცა ერთი წუთი, ახლა განახებთ ცილის წამებას. აბა რა. დიასას. ჯაყელი და ლორენცო წევს თვითონ, ნიკოლას. ნიკოლას ლორენცო წევს ოპა, თვითონ. დიასას მაყუთი გაუმაზრეს და ეხმარება არანაირი ამათი ძმაკაცი არ არისო. კი, მაყუთი გაქვს. აი, ცილისავე მეგობრებო, კიდე. ეს ყველაფერი, ეხა უყურე. აი ლორენცო! ჩატში რაც ხდება, ჩატში რაც ხდება. ანუ ჩვენი ძმაკაცი არ არის და ჩათიდან ინფორმაციები აი ესე იმაშებია. შეხედე ეს თქვენი რეალური სახე აი ეს დააკვირდით როგორ აი ეს არის ამათი რეალური სახე. დააკვირდით როგორ აიჭრა. ქუთაისელები გაწევრიანდნენ. შეხედე, აჭრილი ხარ ღმერთო. პუჩები დალურჯებული აქვს. ბოლომდე აი მთელ ტანში ხო მაჟრიალებს ძალიან ცუდად ვარ, სკამიც კი თამაშობს. თქვენო გულშემატკივრებო, თქვენ გენაცვალეთ ამ სკრინების გამოგზავნისთვის. მეგობრებში თქვენ გენაცვალეთ ჩვენო გულშემატკივრებო, რომ ამის რეალური სახე ყველას დაანახეთ. მიყვარხართ პროექტს აბანძებს თქვენ ხართ გამაბანძებელი, გამონათლებლები ხართ. სხვას რო ეურები, ყველაფრის სხვას რო ჯერ უთხარი, გინდა რომ ხელით მოგიქნივ ხა დაგარტყა ხელი მაგას და მაგას ვერ გაბედე, მაგას ვერ გაბედე. ა, ჩორც არ არ ჩორც არ. ჩორც აქეზე, აქეზე პაჯი გაწელი ხარ ბიჭო? ვის ეურებ, პაჯი გაწელი ხარ, ვერ გაკეთებ რას? საბა. მაქეზე ხა მაგით ვერ გაკეთებ ხო აქეზე? არ მიხარი? პაჯი გაწელი. ერთი წამი, ჯავახაძე იგივე არა. ჯავახაძე იგივე არა, თქვი, ჯავახაძე იგივე არა. ესე იგი შენ ხარ პაჯი გაწელი. ესე იგი შენ ხარ პაჯი გაწელი. ჯავახაძე იგივე არა, თქვი. ჯავახაძე იგივე არა, თქვი. ესე იგი შენ ხარ პაჯი გაწელი. მაქეზე თუ რა შვებ? მაქეზე? მე არაფერს არ გაქეთებ. მაქეზე შენ ახლა მაქეზე ხელის დარტყმა რო გინდოდა დაცვას რო გაყავდი. გინდა რო დაგარტყა? მე არ კი გინდა. კი გინდა რომ მერე გავარდი. ეგ თქვენ გინდა, თქვენ ახართ რომ ალაპარაკებთ ტელეფონზე ხალხს, რომ ემუქრებით. დატოვე, აი მიდი, ახლა მიდი. ახლა ილაპარაკე თუ რაც არ უნდა ილაპარაკო შენ, რაც არ უნდა ილაპარაკო შენ. ილაპარაკე. ჰაერში ხარ. თქვენი საქციელი არის სასაცილო სატირალი რო არ იყოს. ლორენცო ისევ და ისევ ახსენებს დიასას და მე როგორც დავასკვენი, ის არის დიასას ფანი. ეს რაც ეხა ჩატში ნახეს ამათმა სკრინები, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ფაქტი ლორენცოსთვის. ბონდოსთან არ გამოუვიდა და ეხა ცდილობს ბიჭებთან გააკეთოს იგივე თემა. 400 კაცი ავრცელებს ჭორს, რომ ანუ დიასამ რაღაცა გააკეთა, არ ვიცი, რაც ფაქტები, რაც რეალობას არ შეესაბამება, რისი ფაქტის დადებაც არ შეუძლია, ანუ ჭორიკანა ხარ, როცა ფაქტის დადება არ შეგიძლია. აი როგორც დიასას აქვს გამაზული ფული, ისეთი კოალიცია ვარ ჩვენ. და მე ჩემ ძმაკაცს დაურეკავ თუ რას უზამ, მაგი ლორენცო ჭორექსას საქმე არ ბიჭო, გითხარი შეურაცხ სპეციალურად გიწვევენ, რომ მართლა ხელით შეეხო და ის რასაც მე მაბრალებენ ეხლა სპეციალურად იმაშება. ბიჭებო, რამე თუ არ მოგწონთ და ერთმანეთს ეუბნებით რომ ეს რაღაც არ მომწონს, მოდი გავითვალისწინოთ ერთმანეთი და ეს სიტყვები არ დაუძახოთ. ჯავახ, რა გჭირს? ფული გამაზული არ თქვი? ზურა ძმა, შენ რო ეუბნები ამას ჭორიკანა ხარ და ამას რო არ სიამოვნებს, მოდი შენ რო გეუბნება და არ გსიამოვნებს, მაშინ რაც არ გსიამოვნებს ის არ უნდა გააკეთო. ამის მხარეს კი არ ვარ ძმა, რასაც უყურებ იმის ანალიზს ვაკეთებ ეხლა, გაიგე? თუ ამის სიტყვები, ზურა, თუ ამის სიტყვები წეღან არ ლაპარაკობდი ჩემზე ბიჭო? ჩემზე არ ლაპარაკობდი წეღან აქ? წეღან ჩემზე არ ლაპარაკობდი აქ მე როცა არ ვიყავი? 3-1-ზე ხართ, აი ესე, სახე გაქვს წაშლილი. მას შემდეგ რაც ჯავახან სიმართლის მხარეს ირჩევს და კონკრეტულ მომენტებში, სადაც სიმართლე არის იქ, ეს ყველაფერი ზურასთვის და გუგასთვის გამოდის, რომ ჯავახა ჩემი დამცველი არის. ანუ შენ ვინმეზე მეტი რატო გონია თავი აქ? მოკლედ ზურა ყველაზე მეტი თავი რატო გონია აქ ზემოდან რატო გვიყურებ? 69% აიღე და გადაგვაჭამე თავი რა. დაივიწყე ეგ 69 ლელო, დაივიწყე. ეგ 69 დაივიწყე, შენი ილუზიებია ლელო. დამანებე თავი ახლოს ნუ მოდიხარ, გეხვეწები, თორე შენი ედითები დაღლილი ვარ, ახალ წელს ლამის დაგირეკე სახლში საჭმელი რა გვაქვს მეთქი. ლორენცო, მე ისეთი მამაკაცები მყავს ირგვლივ, რომ ახალ წელს საჭმელს მე არ მაკეთებინებენ. მე ვარ პრინცესა, ესე ვზივარ სახლში. ერთი წამი, მეგობრობა ხო არის გრძნობა, მეგობრობა ხო არის გრძნობა, სიყვარული არის გრძნობა. რატო ვარ მე კოალიციაში თუ მეგობრული გრძნობა გამიჩნდა ბიჭებთან და რატო არ ეძახი ჯავახაძე, რომ მარიამს და ჯავახას სიყვარული რო აქვთ ერთმანეთთან, ისინი რატო არ არიან კოალიციაში? კოალიციაში რატო არ არიან? რა კოალიცია? ანუ ბიჭო, ეს ორი ადამიანი. კოალიცია. ეს ორი ერთი წამი. რეალობა, არა, არა, ერთი მოისმინე არგუმენტი, მოისმინე არგუმენტი. ვერ ამიხსნი. მარიამს რო დაჭირდეს გვერდში დგომა, ჯავახა გვერდში დაუდგება. ერთად ხართ და მე თუ ესენი მევასება და ამათთან ვარ, ანუ ჩემი კოალიცია და შენი არ არის კოალიცია. ეს წვილ, ან წვილს ადარებ, წვილს ადარებ. იმიტომ რომ რეალობას წვილს ადარებ. ამაზე რა უნდა წვილს ადარებ. რა პრობლემაა? მეგობრობა გრძნობა, სიყვარული გრძნობა. პროექტში, ანუ ესე იგი სამი ადამიანი შენ თვითონვე იძახი რომ ერთად მოქმედებენ. ესენი ერთი მონაწილე არიან. წვილია! ერთი მონაწილე. წვილია!. ერთი მონაწილე, ესე იგი სამ ადამიანთან შეკრულები ხარ ერთი მონაწილეა, ბიჭო, ერთი მონაწილეა. ხო? ხო, მერე ესენი და პლუს დიასა ზევიდან? ესენი პროექტში არ არის. დიასა პროექტშია ბიჭო. პროექტში, აბა, სად არის? მე მაინტერესებს ესეთი რაღაც, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მაშინ როდესაც ამ ადამიანებს ზურას, გუგას და ლელოს კოალიციის წევრებს მოუწევს აი აუთსაიდერობის სკამზე დაჯდომა ერთად, ეს იქნება ფინალში თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ფინალში იქნებიან, სად წავა გამაზული მაყუთის ხმები? ლელუსკენ თუ ზურიკოსკენ და გუგასკენ? აღარ მიყვარს ქუთაისი. არ დაგასტია ლაპარაკი ასე. არც ფაქტებს რო დაუდებ, არა გიждდებიან, შანსი არ. იმიტომ რომ გაგვეფაქთა ჩვენი თმა ხუჭო ლორენცია დელია დელია დელი დელია მაინც აჭრილები არიან, აზრი დელია დელი დელი დელია. მოკლედ მივირთმევ ჩემთვის საჭმელს, საჭმლის ჭამასაც არ მაცდიან ჩემო ძვირფასო მეგობრებო. მე ვუთხარი ლელოს ესეთი რაღაც. ლელო, შენ ჩემგან, არ ვიცი, ჩემი კონტენტით წინ წამოიწიე და მე აღარ მინდა ის კონტენტი. აუ, დე კონტენტი აღარ იმენა გამოვაჩინე, იმენა რეიტინგული გავხადე, არ მინდა, მადლობა. აუ. მიზე ამბობ? შენზე. აუ, ხო არ გინდა ეხა თავზე გადაგატეხო ეს ის? არა, არა, მოიცა ეგ არა გეხვეწები გთხოვ. გიტარა. უკაცრავად რაო? რა უკან რა დეკოლტეთი გამომაჩინე შენ ვაფშე სად ბანაო? კი, გამოგაჩინე. საერთოდ ჩემს გვერდით რო ხარ ამ პროექტის დამსახურებაა. ბიჭო, ეგ რა შუაში არის, შენ შორიდან გამარჯვებას არ გეტყვი. სარკეში ჩაიხედე ბოლო-ბოლო გადამარტყავ თავზე დაგელონა? სარკეში ჩაიხედე და მერე ილაპარაკე რა. სარკეში რატო ჩავ რატომ იმიტომ რომ არ მოისვენე სანამ არ გითხარი რა. კი, ჩემით კონტენტს აკეთებ შენ. კაცის იმენა ერთი თვისება არ აქვს რომ ქალს მოეწონა შენში, მეღადავები? ბიჭო, დეკოლტე რა შუაში იყო? კონტენტს აკეთებ ჩემგან. დეკოლტე რა შუაში? დეკოლტე რა შუაში იყო? რა დეკოლტე ბიჭო? ვანდილოსნებმა ამ სახლში ვერ უნდა ჩაიცვან დეკოლტე, რომ უხერხული სიტუაცია არ ჩამოაგდოს ამ ადამიანმა. ანუ რას ნიშნავს ეს, რას მივაწეროთ რა, რა კაცურს მივაწეროთ ეს აქციელი, უბრალოდ მაინტერესებს. შენ დეკოლტე რა შუაში? დეკოლტე რა შუაში? დეკოლტე ვინ ახ? შენ? აბა რა თქვი გაიმეორე ლორენც? გამიკვირდა რა ვთქვი ისეთი? კონტენტი ვთქვი. არა, დეკოლტეში, დეკოლტეო. რა დეკოლტე, კონტენტი. დეკოლტე, დეკოლტეზე რო ფიქრობ. რა დეკოლტეზე ვფიქრობ, კონტენტი არ ვთქვი, დეკოლტე არ თქვა? დეკოლტე. ბიჭო, კონტენტი ბიჭო, მე მგონი ხო? ერთი წამი ეხა, მოდი დეკოლტე, მაგრამ მე აი ეხლა დეკოლტე თქვა, დეკოლტე თქვა. კონტენტი. დეკოლტე თქვა. ბიჭო, შენ გაცერე ერთი წამი რა. მე ამათი აფერისტობებით დავიღალე დედას გეფიცი. დეკოლტეთი კონტენტიო. არა, შენ ჩემით გაიგე კონტენტითო, მე ეგრე გავიგე. დეკოლტე. ამოიღეთ აი ეხლა, ამოიღეთ. დავიღალე. დეკოლტეთი კონტენტიო, მართლა მართლა სატყეპი ხარ ბიჭო. რაზე ვარ სატყეპი ხარ, რაც უთხარ? რაც უთხარ ლელოს მაგაზე? რა უთხარ? რა და დეკოლტეთიო და ჩემი თუ აკეთებ კონტენტს. არა, კონტენტს არა კი, არა კი, მართლა სატყეპი ხარ. დეკოლტე თქვი ბიჭო. ხო, მაგით დეკოლტე არ მithქვი რა. უზრდელი ხარ. ეს ადამიანი არის უნახავი. არ უნახი ალბათ არა. არ მithქვი ეგეთი რაღაც. ეგრე თქვი. კონტენტი ვთქვი. სიტყვებზე დახტუნავ. ვინ დახტუნავ? შენ ჩემი ორი ყურით გავიგე რომ ლორენცომ თქვა სიტყვა დეკოლტე. მე როცა შენ რა უნდა გელაპარაკო ბიჭო, შენ რა უნდა გელაპარაკო ბიჭო. ცხოვრებაში ქალი არ ყავს, მე მგონი დეკოლტეთი ნანახი. იმენა ხამი. ჩემით აკეთებ კონტენტს მე. აი ხამი ხარ ჩვეულებრივ. არ უთქვამს მასე, აქ ვიჯექი არ ამიგია და მოდი ამ ნახოთ. ერთადერთი ვინც იძახის რომ მსგავსი ტიპის სიტყვა არ მithქვამს, ეს არის ჯავახა, მაგრამ ზურას და გუგას რეაქცია არის ძალიან ემოციური, რადგან ამ დროს ჯავახასაც ჩააჭირეს, რას ქვია არ თქვა. მეც ვერ გავიგე დეკოლტე შენ ნახე მაშინ თუ ვერ გაიგე, თქვი რომ ვერ გავიგე. არა არა არა, ნახე შენ ხო ლორენცოს მხარეს ხარ, შენ ლორენცოს მხარეს ხარ. ხალხო, მე იმ მომენტში იქ რო ვიჯექი, არ გამიგია დეკოლტე ლორენცოსგან, მაგრამ ლორენცოზე წავიდა თავდასხმა, რომ შენ ესე დეკოლტე თქვი, დეკოლტე თქვი, დეკოლტე თქვი, მაგრამ მე იქ ვიჯექი არ გამიგია და რაც არ გამიგია, იმას ხო ვერ ვიტყვი. კი, ლორენცოს მხარეს ხარ შენ. არა ვარ ლორენცოს მხარეს, არა არ უთქვამს ეგეთი რაღაც, არა. არ ამდენი რაღაცა. ყველაფრის, არ ვიცი, კადრება მიდის, საჭმლის ჭამასაც არ მაცდიან, ნორმალურად ძილი, არ ვიცი, ფსიქოლოგიური ტერორის, ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ ვარ. გოგოს ეს თუ ჩემი აუთსაიდერები უზრდელი. ცოტა რეალური რაღაცები მოიწონე. ბიჭო, ჭამე ეხლა მაგ. წესიერად მელაპარაკე, ჭამე მაგი კი არა, რომ ვიძახი. შენ ვინ უნდა ჭორიკანა ხარ, მე გეუბნები ეხლა რომ ჭორიკანა ჩემო ძვირფასო მეგობრებო, საჭმელს ჭორიკანა. ნახო. აი ეს ერთი წამი, აი ეს ადამიანი ერთი წუთი. მიტანე ტელეფონი, მიდი მოიტანე. მე შენ კი არაფერს გიმტკიცებ, ბიჭო, შენთან მე სამტკიცებელი კი არაფერი არ მაქვს, უბრალოდ რატო ვაკეთებ, მაგრამ აი რაღაცა. როგორც მომართავს ლელუ, რა სიტყვებსაც ხარჯავს ზურა და გუგა, ეს არის სპეციალურად გამიზნული, რომ წყობილებიდან გამომიყვანონ. რა იმის ხარ? ბიჭო, გეუბნები ეგეთი რაღაც არ უთქვამს რა. ხო და თქვა, მე გეუბნები რომ თქვა. არ უთქვამს. ვნახოთ, მოდი ვნახოთ მაშინ. სო, დავამთავრ, ვნახოთ. და რო ამბობდეს რა რო არ იყოს, რო ამბობდეს, რო არ იყოს, მე გავიგონე, ჩემი რო არ იყოს, მეც გავიგონე. კაი. მაბრალებენ 1000 რაღაცეებს, რომ დამსვან აუთსაიდერის სკამზე. მე მახსოვს, რომ ვთქვი კონტენტი. რეკლამის შემდეგ ნახავთ. შენ ჩაჩი რა ხდება? შენ ჩაჩი რა ხდება? მე აქ ვარ 24-7-ზე, არ შენ ჩაჩი რა ხდება? ტირის ადმინი. ტიპის ადმინი როგორ ტირის იყოს შეხედეთ. ტელეფონი და გააგზავნეთ მესიჯები. ხამი ხარ ჩვეულებრივი მე შეურაცხყოფას რატომ აყენებ? ხარ და იმიტომ. შენ გიტარას თავზე გადაგამტვრევ, ასე შემდეგ იმიტომ რომ რა დეკოლტე ბიჭო, აზრზე მოდი სად ხარ ვაფშე რა. შენ თვითონ გეშლები ვიღაცაში უკვე წელში ამოვიდა რა. წელში ამოვიდა შენი საქციელები რა. იმას ვისთანაც გაგივა. უკვე. არ შეიძლება დედას გეფიცები არ იმენა ჭამას არ გაცდიან. ხო და მოკეტე და ჭამე. ჭამას არ გაცდიან, შეურაცხყოფები, გაბრალებები, ჩაჭერები, ასე შემდეგ. ანუ ესე იგი, ამ სახლში გოგუებმა დეკოლტით ვერ უნდა გაიაროს, იმიტომ რომ შენ ხარ ხამი. ზუსტად. კიდე შეურაცხყოფა. შენ ხარ ხამი. ზუსტად. კიდე შეურაცხყოფას მაყენ, რატომ აყენებ? ეგრეა და იმიტომ. რატომ აყენებ? ეგრეა და ანუ გოგუებმა აქ ვერ უნდა ჩაიცვან დეკოლტე, მამეთ რომ ლორენცოსი დადასტურებული არ არის? ლორენცოსი დადასტურებული არ არის? ეგრე გაიგე შენ? დეკოლტეთიო თქვი, კონტენტს აკეთებს ჩემით და დეკოლტეთიო. ჩემით აკეთებ კონტენტს მეთქი მე ესე ვთქვი. ჯერ ერთი შენით ვინ აკეთებს კონტენტს? ხო, ანუ შენ არა ხარ აქ ხელებს რო ესე აკეთებ, რომ ხალხმა დაინახოს და კონტენტი გააკეთოს და მე ვარ. მე ვაკეთებ ეგეთ რაღაცებს? კი, სულ შენ ბზრიალებ აი ესე ჩემს ირგვლივ და არა მე. ეს ადამიანი მე მაწუხებს ამ პროექტში. მე გაწუხებ? მაწუხებ, კი, მაწუხებ. რაც გიშავებ? მაწუხებ. რას გიშავებ? აი ესე რომ დამტრიალებ თავზე. როდის დაგტრიალებ? აი დამტრიალებ. სად დაგტრიალებ? და სულ რეპლიკებს მესვრი და ეხლაც იყო ერთ-ერთი რეპლიკა. დაიწყო ყველაფერი, ვინ დაიწყო, ვინ არ გაჩერდა. მე მაწუხებს. მე გაწუხებ? შენთან კონტაქტი ვაფშე არა მე მაწუხებ შენ. ვაფშე არა მაქვს შენთან კონტაქტი. დეკოლტე რატო ვაფშე არა მაქვს შენთან ბიჭო, დეკოლტე ამოიღე მეთქი ბიჭო, რო არ იცი რაზე არის ლაპარაკი, როგორ არის გავიგონე. ნათქვამი. მაქვს ნათქვამი, რო არ მეთქვა ეს ყველაფერი და სტრიმზე იყოს და რო იყოს ნათქვამი. რო მოდის მე მოვიხდი მაშინ ბოდის. შენ მოხდი მოდის? კი. პროექტში რო გახვიდეთ ბოლომდე ყველაფერს კადრულობთ. აუ. კაი, ვაზე. ეს ყველაფერი არაფერში არ ადამიანობაში არ ჯდება, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ხო და თავი დამონები არა მაქვს შვილო. შენი ინტერესი და მაგაზე ხარ გაგიჟებული. ბიჭო, შვილო ვინა? ამის ინტერესი არა მაქვს, მაგაზე ხარ შვილო გაგიჟებული. შვილო ვინა? ვინა? ვინა შვილო? აი ესე მივი. ვინ რა ვის მიმართავ? შვილო ბიჭო, მომისმინე შენ მაგი. ხო, ეგ მეორედ აღარ გაიმეორებ. რატო არ გავიმეორებ? ვის აბა შვილო რა მიმართვა? ჩვეულებრივი რა მიმართვა? ჩვეულებრივი მიმართვა. ვინა ხარ შენ მაგას ჩვეულებრივი მიმართვა, დამშვიდი, დამშვიდი კი არა, სიტყვები არის ბიჭო. მანდილოსნების მიმართ ისაუბრე პატივისცემით ბიჭო, უპატივცემულო. შენ ხარ უპატივცემულო. უპატივცემულო ხარ მანდილოსნების მიმართ უპატივცემულო ხარ ბიჭო. შენ ხარ მანდილოსნების რო იმებს კეჩუქებს და რაღაცებს. შენ ხარ ბოროტი უსაქციელო ხარ ბიჭო შენ ანუ გოგუებმა აქ დეკოლტეთ ვერ უნდა გაიარონ იმის გამო რომ ლორენცომ არ გვიყუროს ბიჭო. ა მანდილოსნებს ესე რად ელაპარაკე. ფაქტი დადე. უზრდელო შენ. აფერისტი ხარ, შენ ხარ უზრდელი, ეხლა გინდა რომ დაგატყე. გავიგე როგორ რა და ვინც ვერ გაიგო. გინდა რომ ავდგე და ხელი დაგარტყე. ხამი ეს, აი ეს გოგუებთან ერთად არ უნდა აცხოვრო ბიჭო ეს. ბიჭო არა კაცი ხარ რომ გოგოს მასე ეუბნები. გაიგე? არა. ვინ აკეთებს? შენ გაკეთებს კონტენტს, ვინ აკეთებს ბიჭო? გოგოს აყენებს შეურაცხყოფას. ფაქტები დევს ვიზი გაკეთებს. მოუხადე ბოდიში გოგოს. არა. ანუ აქ არა. ანუ კი არა ბიჭო. არა, არა, ამას გოგოს არასდროს არ ქონია. ეგ არ იცი, ეგ ბოდიში შეურაცხყოფა. არა ხარ, ბოდიშიც მოხდა. ხელები ჩამოხელები არა ხარ, მომეხები მოგკითხავ. ხალი ცხოვრებაში არ გინახავს რა. ტომი ჯერში ხო იცი ტომი ჯერში ასე ტკაპ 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 ან მაგის ღირსი ხარ შენ იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს გოგომ შეურაცხყოფილად იგრძნო თავი. არა, უბრალოდ მართალი ვარ, ბოდიშს არ ვიხდი. რა ის მართალი ხარ ბიჭო? აუ, დე კონტენტი აღარ იმენა გამოვაჩინე, იმენა რეიტინგული გავხადე, არ მინდა მადლობა. აუ. ვიზე ამბობ? შენზე. აუ ხო არ გინდა ეხა თავზე გადაგატეხო ეს ის? გიტარა. უკაცრავად რაო? რა რა დეკოლტეთი გამომაჩინე, შენ ვაფშე სად ბანაო? არა, არა კაცი რატო ვარ დავაიახსენე? გეუნები, მიდი, აბა მიდი. აფერისტი ხარ. რატო ვარ აფერისტი? რატო ხარ მათყევარ? რატო ვარ? ხო, მიდი, აბა მიდი. მიდი, რას ვიტყუები? ყველაფერს დავაი, აბა თქვი მიდი. არ იცი ეს. დავაი, მიდი თქვი. დამში. დავაი, თქვი, ბიჭო, და ხელი წაწი, ბიჭო. დედა, ამიკანკალ და ფეხები გუგა. რო გაგიქარო ახლა ასე და ზრდილობა, ზრდილობა, ოქრო. მაგრამ მე ერთი წამი დააფიქსირე რეპს აკეთებს რა. გაგიფერადე. ერთი წამი ბიჭო, ესენი ვერ რა მოდ კიდე გაგიფერადე. ესენი ვერ ჯანზე ვერ არის. სწორი გავეხარ და გიხსნება ბიჭო, ეგეთი გიხსნება. ანუ ზომები მივიღე დედას გეფიცები, ეს რეპს აკეთებს. ეპიკური გიხსნება. ლაპარაკობ დედას გეფიცები, მოდი. არ გიხსნება ეგეთი? მე თავს ვგრძნობ შეურაცხყოფილად. თქვენ ხარ გეუნები, აი პირში გეუნები, არა კაცი ხარ, არა სწორი ხარ, აი ამ ყველაფერს. რა მაგრა ეგრა რა. რა მაგრა გიხსნება. ეს ყველაფერი გადავიდა. სწორი კანა ხარ და გიხსნება. და ეს ყველაფერი კი არა. როგორ სწორი კანა. ტირი ხარ ეხლა აჭრილი ხარ? ტირი ხარ? აჭრილი აქეთ გაგიფერადებ. ხელები გაყინული ბიჭო, ხელები გაპინულია. აი გეუნ პირში გეუნები უზრდელია. გაგიფერადო? ხელები გაყინული გაქვს. ბიჭო, ხელები გააჩერე მეთქი, შენ არ ხელები გავაჩერო ბიჭო. შენ არ გითხარი რომ ხელები გავაჩერო, მეც გითხარი. ანუ ეგრე ხარ გავარდენილები? შენ გინდა რომ ეხლა გაგიქარო და ცეცხლო და ჩამოგიყო მაკმილე. არა, იგივე აუ ხო, კაი აზრია რა, იმენა მე მგონი ჯობია რომ მართლა ბალის ანუ ბალის ველაპარაკო, მაგი ჯობია ძმა, იმენა ისე იდუჟები შენ ხელი. ბიჭო, მომისმინია აგე შენ ხარ არასწორი. კაი, გაგიგე. ეს ადამიანები პირდაპირ ვიძახი, რომ ეს ადამიანები ხალხში გამოსაჩენები არ არიან, იმიტომ რომ არ გაუნათლებელი ხალხი ბიჭო, ხალხში გამოსაჩენები. არა, გადაიღე დედას გეფიცები. ანუ აი შეურაცხყოფას. ტიპი იძახის, ლაპარაკობდა ტიპი რეპს აკეთებს, ანუ ტიპი რეპს აკეთებს, გადაიღე. ანუ ეს არა კაცი ჩვენზე ამბობს რომ ხალხში გამოსაჩენები არა ვართ და ქუჩაში როცა გადიხარ ხარეებს წამოგაძახებენ და ხარეებს წამოგაძახებენ ძმა და მე მგონი მაგით არის ნათელი ყველაფერი. Привет. აუ, მანი მოდი დაჯექი გოგო. იქ ნახე რა მაგარი ფოტოა ჩვენი, არა? ღვინო დამექცა. აუ. ეხლა რა ვქნათ? ბიჭებო, რამე გვიშველეთ, თორე რა. ღვინო? აუ. ღვინოს დაქცევა იქნებოდა. ბიჭო, გუგა. ადი. იმ გოგოებს ხო არ მე ხო ბედი არ მაქვს. ბიჭო, აი იცი წინაზე რო ვყავდა მოყვანილი Shine Mate Service, ხო იცი? გაურეკოთ მაგას და ნომერი ხო გიწერია მაგის. ამოიყვანენ მერე ამ ქალაქ? აბა რას უზავენ ბიჭო? ტელეფონი რო შემომიტანოთ რა თუ შეიძლება. შ შაშვია შოთიკო Shine Mate Service მე მაგერა. მიდი აბა. დობრეკე. ალო, გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? ისევ ჰაუსიდან გიკავშირდებით. ღალიჩაზე დაგვექცა ღვინო, ცოტა ოღონდ ბევრი არა და თქვენ დახმარება გვჭირდება კვლავ. კარგით გელოდებით, კაი, დროებით აბა. მოვლიან ბიჭო, მოვლიან. აა, მობრძანდით, როგორ ახართ? კარგი, გაწუხეთ, მაგრამ წამოვიღებ ამას. აი, რაში დაგეხმაროთ, რაში მობრძანდით? ანუ ძალიან შეგაწუხეთ, მაგრამ არა უშავს. როგორ არის ესე და კინოებში რო არის ხო იცი სახელი საფსულ დაალაგებენ და ესე წკა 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 ეს რო ბრჭყვინავს წკა წკა აი ესე ბრჭყვინავს. ოღონდ აქ ჩვენთან მართლა რეალურად ბრჭყვინავს. მარიამ, ნახე? შენი შემთხვევით აი დასმული. ვაიმე, ესე ღვინო აი ესე ამოაწკრიალეს საქაურობა და გაათეთრეს. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საყვარლები ხართ, ძალიან მაგრები ხართ. თქვენი საქმის პროფესიონალები ხართ და თუ კი კიდე დაგვჭირდა თქვენი დახმარება, აუცილებლად დაგიკავშირდებთ. ნომერი გვიწერია უკვე თქვენი თან. ძალიან დიდი მადლობა რომ გაგვიწკრიალეთ მთლიანი სახლი. აქ გვყავს კიდე ლაქა ერთი და თუ შეგიძლიათ ეგეც რო ამოიყვანოთ. კარგი ეხლა. არა, სადღაც იქეთ დივანზეა თორე სხვა არაფერი არ მიფიქრე. დივანს არ გულისხმობდი. შემოგვიტანეს ტელეფონები და ტარამ! ვინ არის ეს? ვინ, აბა? აი ეს მითხარი სახელზაგვარ სპეციალურად არ ვამბობ ჩემო ძმაო. აბა დავაი. აი ვინ არის ეს მომითხარი? პროსტა დაგამატებ თუ გინდა მეც ვარ. ერთ ადამიანს არ ვაძლევ უფლებას ჩვენ ჩატზეა საუბარი ეს ყველაფერი. კარგად ან ცუდად დაწეროს რომეზე. ანუ რა არის ცუდი კომენტარი? ანუ ჩვენ ჩატში ვარ, ანუ ჩვენ ჩატზეა საუბარი და მეც ვარ მანდ. ოპა! შეხედე ლელუ რას წერენ ლორენცოს ჩატში. ეს ლელუ მაგარი გოიმია. ცოტა საინტერესო მაინც იყოს ლაივი. სკამზე ჩაძინებულ ტასოს ჩემმა მტერმა უყურა. ტასო შენზეც ლაპარაკობენ. მოდი აგერ. ცოტა საინტერესო მაინც იყოს ლაივი. სკამზე ჩაძინებულ ტასოს ჩემმა მტერმა უყურა. რა უინტერესო სტრიმია რა ყველას ძინავს. მოსაღამომდეს მოიცა დაიწყებენ საღამოს ჩხუბებს. მაგაზე როდესაც მსგავსი ტიპი. ბიჭო, რა ემწერე შენ ჩატში? ანუ ხო შემობანულები ხარ. ჩვენ ვიცი რა უნდა მისცეს მეც მასწავლე კლიკერები როგორ ჩავთო. ოპა, ოპა, კლიკერები როგორ ჩავთო ნახე. ვინ იცის დაპლიუსით, არ გვინდა მაგაზე ბაზარი აქ პირადში მომწერეთ გასწავლეთ. მე არ ვიცი რაზე არის ლაპარაკი, წარმოდგენა არა. ბიჭო, ვაჩვენებთ ყველაფერს ამ ფაქტებს, რომ აი თურმე მის ჩატში როგორ განიხილავენ და აგროვებენ აკაუნტებს. წარმოდგენა არა მაქვს რაზეა ლაპარაკი, ვინ რას კლიკერები დაიღო ამდენი ხმა. მე არ ვიცი რაზეა ლაპარაკი. მე წარმოდგენა არა მაქვს რა ხდება მაშინ, როდესაც მე ჰაუსში ვიმყოფები ჩატში. დავაი ჩაჭირე რაზედაც გინდა მე. გაგირიგებთ ყველას, დღეს ლიდერი დგები ლორენც. დღეს შანსი არა, მაგრამ ვიბრძოლოთ ბოლომდე, თვითონ წერს. თვითონ წერს. არ ვიცი, მე არ ვარ ამ ჩატში. რა ჩატი ეს არ ვიცი. მე ვწერ ლორენცოს გულშემატკივარი, რომელმაც მე წერ ბიჭო, აგერ შენ წერ იმას კომენტარებს ბიჭო. რომელი კომენტარი? კლიკერები გაქვს ბიჭო? კლიკერები გაქვს? დამშვიდი. მოკლე თმები გაქვს. რა მოკლე თმები არ ვიცი ძმაო. ოქროპილაშვილი ხარ შენ ბიჭო გვარად. რა ოქროპილაშვილი ძმაო, რა ჭორებს მიგონებ? მწვანე თვალები გაქვს რა შენ? არ ვიცი. ანუ არ ვიცი. ზუსტად. კლიკერები გაქვს? თურმე რატო იგებო? კლიკერები გაქვს? პროცესს. დაგირიგებთ ყველას დღეს ლიდერი კლიკერებზე დღეს დაგირიგებთ ყველას დღეს ლიდერი დგები ლორენც. დღეს შანსი არა, მაგრამ ვიბრძოლოთ ბოლომდე. ანუ კლიკერებს არიგებს ეს ადამიანი და კლიკერები გაქვს ბიჭო. ახალი კლიკერა. კლიკერა. კლიკერ. მე მაშინ როდესაც ძვირფასო მეგობრებო, 69% იღებს თურმე ლორენცო. ასევე მე წინაზე პროექტმა გადამარჩ ხელს რატომ კრავ ბიჭო, ხელი რატომ კარი ეხა ეს? ხელი რატომ კარი ეხა ეს? არასწორო. ასევე როგორ ლანძღავენ მონაწილეებს როგორ ლანძღავენ? ეს ლელუ მაგარი გოიმია. მაგრამ მანამდე ცოტა საინტერესო მაინც იყოს ლაივი სკამზე ჩაძინებულ ტასოს ჩემმა მტერმა უყურა. როგორ ლანძღავენ ლელუს, როგორ ლანძღავენ ტასოს. ტასო, შენზე როგორ ლაპარაკობენ ნახე მისი გულშემატკივრები. ამოიღეთ ყველაფერი, კლიკერობაც დამაბრალეთ, პროექტმა გადამარჩინა, ამოიღეთ. რასაც მე მაბრალებენ, ეს ყველაფერი არის ჩაჭერა ლორენცოზე სპეციალურად, რაც შეიძლება მალე მოვიცილოთ ლორენცო. ჩვენს იმ ნამდვილ გულშემატკივრებს მინდა მადლობა გადაუხადო და ყველაფრისათვის, რაც თქვენ გენაცვალეთ, მიყვარხართ ძალიან ყველა ის ნამდვილი გულშემატკივრები, ვინც მართლა რეალურად მხარს გვიჭერს და არა კლიკერებით. აი ასე. ლორენცოს კლიკერებს უნდა მოუგოთ ჩვენ. ლორენცოს კლიკერებს უნდა მოუგოთ ჩვენ ყველა ნამდვილმა გულშემატკივრებმა. 200 აკაუნტია შეკვეთილი საახალწლო თანხები დაგვჭირდება. ჩათვალეთ თავიდან, ვიწყებთ, მაგრამ არ ვნებდებით, არ ვჩერდებით ამ კვირაში თუ ყველაფერი. რა წერია თან? მე არ 200 აკაუნტი გაქვს? არ მე არაფერი აკაუნტები არ კლიკერა! აი ქუთაისლებმა, აი ეს არის ქუთაისლებმა რა უქრა, იცი? სახე ჩამოხსდა. შოკში ვარ უბრალოდ. მართლა არ ვიცი, ეგ სქრინები ნამდვილი არის, შეგზავნილია ვინმე თუ საერთოდ რა ხდება ვერ გავიგე. ტიპი კლიკერები ქონდა, მაგათო დგებოდა ლიდერი, ტიპი გაექცა, ვისაც ეს კლიკერები ებარა და ახლა თავიდან საახალწლოდ შეუკვეთეს 200 აკაუნტს. 200 აკაუნტი ქონია ბიჭს. აზე ხართ? რას აკეთებს ეს? ან როგორ გვიგებს? აზე ხარ? ეხა ზურა და გუგას გეგმა არის, რომ ყველა მონაწილე ჩემს წინააღმდეგ აამხედრონ. სწორედ ამას ემსახურება კონტექსტიდან ამოგლეჯილი ნახევარი სქრინები და ვოისები, რომელიც კონტექსტიდან არის ამოგლეჯილი, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ტირის ადმინი. რეჟიმში მისცეთ ხმა ძალიან გთხოვთ გამაგებელეთ. ტიპის ადმინი როგორ ტირის? ვიყო, შეხედეთ, მოусმინეთ. ვაი, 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 ვაი. და ვისთანაც მიგიცოდებათ ხმა, ყველას ტელეფონიდან გააგზავნეთ მესიჯები. ძალიან გთხოვთ მაქსიმალურად გააქტიურდით. ერთი წამი შეიძლება ან კლიკერებზე იყო ლაპარაკი თუ ჩვეულებრივ აკაუნტებზე. ეს არის კლიკერები. ვაუ, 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 მადირე ჩემი ზო, მადირე ჩემი აკაუნტები, მადირე ჩემი აკაუნტები. ვაუ, ვაუ, ბოლე. ამ ადამიანს აქვს კლიკერები და ახალი საახალწლოდ აი აგერა, ფაქტი. სკრინებია. როდესაც ლორენცო გახდა ხმის ლიდერი და აიღო 69%. ერთხელ, ორჯერ. მაშინ მას ჰქონდა კლიკერები ძალიან ბევრი და მაგიტო აიღო 69%. ეს ერთი. შემდეგ მერე როცა მარიამი გახდა ხმის ლიდერი და ეგ ვერ გახდა ხმის ლიდერი ლორენცი, იმიტომ ვერ გახდა ხმის ლიდერი, რომ ვისაც ჰქონდა კონკრეტულად ერთ ადამიანს აი ეს კლიკერები დაბლოკა რა ეს ეკაუნტები და მაგიტო ვერ გახდა. წავიდა რა ის ის ტიპი წავიდა. რა, წარმატებები დავე. დამთავრდი ლორენცო, კლიკერებიანად. მე ვერ შემაშინებთ ამით. ის რაც თქვენ გინდათ ამ ყველაფერს ვერ მიიღებთ. ამ ტიპმა წაიღო აკაუნტები და მაგიტო ვერ გახდი ლიდერი. მარიამ, შენ გულშემატკივრებს ვენაცვალე მე. მე არაფერი არ შენს გულშემატკივრებს ვენაცვალე, იმიტომ რომ ამის რეალური სახე. რომელი რეალური სახე ბიჭო? შენი ფოტო ჩაგდებულია ამის ჩაჯი. ეს არა არაკაცი. ვის ეუბნები? მე ჩავაგდე. არასანდო. მე ჩავაგდე. შენ ხარ ორ პირი. მე ჩავაგდე. შენ ხარ ორ ორ პირი შენ ხარ. ორ პირი ხარ ბიჭო, ყველა პრობკას ერგები. ვაზელინა ხარ ბიჭო. შენ ერგები ყველა პრობკას. შენ რა ხარ იცი? შენ რა ხარ იცი? შენ ახლა აჭრილი ხარ. ბატონი ლორენც. გარიტეხავს. სახლიდან ჩამოგზვრა ნიღაბი რამდენჯერ ქუთაისელებთან ვერ გადია ბიჭო მაგ. ზადნი მიეცი უცებ? მე ზადნი მივეცი, მე ზადნი არ მიმეცი. აბა რა არ იცი შენ ჩაჩი რა ხდება? შენ ჩაჩი რა ხდება? შენ ჩაჩი რა ხდება? მე აქ ვარ 24/7-ზე, არ შენ ჩაჩი რა ხდება ბიჭო? კლიკერებით გვიგებ ბიჭო? 24/7-ზე კლიკერებით გვიგებ? შენ ჯანსაღ კონკურენცია არა აქვს. ჯანსაღი კონკურენცია თქვენთვის არ არის, იმიტომ რომ შენ კლიკერებით ზიხარ, ასე კლიკერებით ზიხარ. სამი ადამიანი და გვიგებ. იმღერი რო აკეთებს, ხო იცი? ყოველი შემძლებელი 200 გვიგებ. სამი 200 აკაუნტი სახელო ხო გაქვს შეკვეთილი? ლორენცოს აი არ ვიცი რა ხდება, წარმატებებს გისურვებ. მე თავს არ ვიმართლებ არაფერზე, შენც გაიგე, არ გასამართლებელი არაფერი არ მაქვს. დაგიტოვებთ შებერეთ.